დღეს ვანოს შოუში ნახავთ. ქართული ოცნების არალეგიტიმური მთავრობის ნაბიჯების გამო უვიზო მიმოსვლას გვიუქმებენ ხალხო. დავდგეთ და გადავიღოთ ფოტოები ხელის გულზე, რომ ეიფელის კოშკის ნაცვლად მდინარეზე გვიდგას ესე. დაძვირვაზე გაგზავნიან სამამულო ომის დროს ტიპს რა და მოვა სულ შემოგლეჯილი აქვს ტანკებით არა ტანკიც არ გაუშვებთო. აბა თვითფრინ არა არა დაივიწყეთ ის მხარეო ბიჭო რა ნახე ეგეთიო და აი ძაღლებიო. რომ დავიცვა მომავალი ქართული, ოღონდ თუკი კამერაა ჩართული. მოდი ჩვენი თამადობით ყველა ჭეშმარიტ ოპოზიციონერს გავუმარჯოთ. ვენაცვალე ჯიგარი. ვინც წყატაძემ ჯობს ბოდს და სხვა მძიმე საგაზისო და სამართალდამცველების მიმართულებით. ონისემ პარლამენტის მიმართულებით ისროლა ჯოხი, ბოძი, ეგ არ იკმარა, მერე მოგლიჯა კლდე, მერე ეგეც არ ikmara და მოგლიჯა მთლიანად მცხეთა. ეს რა გვაკადრეს კახაო? მაიბახები აღარ გვეყოლება. ეხლა პაზიკში ვარ გაზრდილი. ჩამოვედი მე ნახეთ და ჩემი მაიბახი მოაგელე. რა ექნება ევროპაში ჩვენც ვიყოთ. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმომდგენია PSP. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.